ამასობაში საპენსიო რეფორმაში, როგორც ჩანს, საქართველოს საფონდო ბირჟას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი უნდა დაეკისროს. მისი ხელმძღვანელი გიორგი ფარესიშვილი ამბობს, რომ ბირჟა მზად არის საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხის ასათვისებლად, ამიტომ ყოველკვირეულ მიმოხილვებს უფრო მეტი დატვირთვა ექნება, საიმსოდ რომ ყოველკვირეულად ვიცოდეთ ბირჟის დინამიკა და ის აქტივობები, რაც იქ ხორციელდება ან მომავალში განხორციელდება. ამისთვის, რა თქმა უნდა, ლევან თაღიაშვილი არ მოაკლებს ამ ყველაფერს ყურადღებას და ახლა ყოველკვირეული მიმოხილვით სწორედ ის შემოგვერდება. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დილომშვიდობის. საქართველოს საფონდო ბირჟაზე, როგორც ჩანს, ნელ-ნელა იწყება დასვენების სეზონი. ბოლო თვეებია რამდენიმე კვირას თუ გამოვრიცხავთ, მინიმუმ რამდენიმე მილიონიანი გარიგება იდებოდა ჩვენს ბირჟაზე, რაც ცუდი შედეგი ნამდვილად არაა, თუმცა ამას გასულ 7 დღეზე ნამდვილად ვერ ვიტყვით. მხოლოდ ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს გასხვის და 88-ფასიანი ქაღალდი ტრადიციულად გარიგებებში აქტიური იყო იმ კონტრაქტისა და საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფასიანი ქაღალდები. ჯამში, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ, თითქმის 88000 დოლარის გარიგებები დაიდო. აქედან 59000 დოლარის ტრანზაქცია შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიაზე მოდიოდა, 28000 დოლარი კი ემკოდრაძე. და აქვე სანამ ლონდონზე გადავალთ, ბირჟის ხელმძღვანელმა, როგორც ანა მახსენა, გასულ კვირას განაცხადა, რომ ბირჟა მზადა საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხების ასათვისებლად. საფონდო ბირჟა მზად არის ტექნოლოგიურად იმ მოცულობის თანხების ასათვისებლად, რაც უკვე მოგროვილია საპენსიო ფონდში, არამედ გაცილებით მეტისაც. ჩვენ მოვასწარით და რეფორმის დაწყებამდე განვახლეთ საღრიცხო საანგარიშწორებო სისტემა, რითაც ფაქტობრივად უზრუნველყავით აღნიშნული თანხების უსაფრთხო შენახვა, აცხადებს ფარესიშვილი. ის ბაზარზე ქართული კომპანიების გააქტიურებას და მეტი ფასიანი ქაღალდის გამოშვებას ელოდება. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ცხადია, ჩვენს მიმოხილვაში აუცილებლად შემოგთავაზეთ მომავალში განხორციელებულ ცვლილებებს. მანამდე კი ლონდონის საფონდო ბირჟა უნდა მიმოვიხილოთ, სადაც გალთენ დაგარდის მონაცემით, როგორც წესი, კვლავ 4 ქართული კომპანია დალისტული. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს ბანკის 232000 აქცია გასხვის და 3.600.000 ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის ყველაზე მეტი 721000 აქცია 7.5 მილიონად. აღსანიშნავია, რომ მსგავსი რაოდენობის ფასიანი ქაღალდების გასხვისება ჯორჯია კაპიტალისთვის ერთ-ერთი რეკორდული მაჩვენებელია. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის, რომელშიც ევექსი და იმედი ელი არიან გაერთიანებული, 116000 აქციაზე მეტი გაიყიდა თითქმის 300000 ფუნტად. TBC ბანკის კი 113000 ფასიანი ქაღალდი გასხვის და 1.700.000 ფუნტად. რაც შეეხება კომპანიების ღირებულებას, გალთენ თაგარდის მონაცემებით, საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 786 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 371 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 300 მილიონი, TBC ბანკი კი ლონდონში დაახლოებით 847 მილიონ ფუნტადაა შეფასებული. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი GSX-ი უკვე რამდენიმე თვე არ შეცვლილა და 140.5 პუნქტისგან შედგება. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, როგორც ამას ეკრანზე დაინახავთ, 30 ივნისის მონაცემებით ის კვლავ 1.951 მილიარდი ლარია.